ჰეი, ჩემო ლამაზო გამომწერებო, არის დღე unboxing-ის. დღეს მოკლედ ძალიან ყველაფერი ჩამოვიდა დღეს, ჩემ დაბადების დღე რო იყო, ალბათ მაგიტო გამახარეს და მადლობელი. მოდით დავიმაგრებ მე მიკროფონებს. წატევი ჩამომივიდა უკვე და უკვე ტელეფონი იქ არის. ნაწილი გავხსენი. ნაწილი ჩემ ძმასაც ჩამოვიდა რაღაცები და ეხლა წავიდა მანქანაში დაამაგროს. იმედია კარგი იქნება თუ არ და მივიწეროთ ძამი. გამოვიწერე ეს ულამაზესი რაღაცა, რომელიც რომ მოდით ამ მომენტისთვის ესე დავიმაგრებ. ტაკერ, მოდი მოგეფერო. მოვა. შემდეგი ჩამომივიდა ეს, რომელიც დედაჩემისთვის გამოვწერე, იმიტომ რომ ჩემ ძმას ხშირად ალავინებს წამლებს და ეს ძალიან კაია. ეს. ეს უკვე გავხსენი. წამწამები გამოვიწერე და იმის გამაგრება მინდა და აი ეს მეგონა რომ პატარა იყო და ძალიან იაფად გამოვწერე ხალხო. ძალიან. შემდეგი არის სავარაუდოდ ქუდი. ვარდისფერი, ამ ესეთი მწვანე მაქვს და მიყვარს. მოდი ეს მოვიხსნათ. რა ლამაზი ფერია. ეს არის ძალიან კარგი თმებისთვის. რაღაც ესეთი. შემდეგი ეს რა არის? ეს არის სავარაუდოდ ჩემი ძმის. აქ ფლეშკა ერთდება და აქ Type-C, მაგრამ რისთვის არის არ ვიცი. ეს არის ეს რაღაცა, რომელიც ტელეფონზე უნდა მიაკრო და ეს ყველგან ეკრობა, მაგრამ მე ეხლა ყველაფერი მაქვს უკვე შტატივიან, მატივიან დაწყებული, მაგრამ ესეც გამომადგება სხვაგან როცა წავალ. ძალიან კარგი ხარისხიანი შტატივი ჩემი და მეგობრებო, მინდა გითხრათ. ჰო. ეს მე მეგონა რო იყო დიდი და უფრო ხარისხიანი, ეს არის თავზე დასაფარებელი, რომელიც მაგალითად თავის დაბანა თუ არ გინდა, ამას გაიკეთებ თავს და არ დაგისველდება და იქ უფრო სხვანაირი ჩანდა ფოტოში. ეს ძალიან უხრის არის. ძალიან ერთჯერადის ვიდი აქ. ესეთია. ეს დაიფარებ თავზე და ცოტა შტერი ბავშვის სახე მაქვს. თავზეც არ მედევა. ამაში დამაგვეიმე ეს წამწამი. და სხვათა შორის ძალიან იაფი ღირდა და მოყვება სავარაუდოდ ეს არის რაღაცა წებო და რაღაცები. აქ იმედია ინსტრუქცია არის. კი, აქ არის ინსტრუქცია, აქ არის ეს წარბის ჩასამაგრებელი პინცეტი და სავარცხელი. სხვათა შორის აუცილებლად გავიკეთებ წამწამებს. დღესვე გავიკეთებ. ეს არის საწმენდი, მოწყობილობა ტელეფონისთვის, რაღაც აი ეს აქ შიგნით საწმენდები, ჩოთქები და რაღაცები მოკლედ, რომ ტელეფონის სატენი შიგ თავში გაიწმინდოს. ცოტა გიჟი ვარ, ცოტა მგონი აშლილობა მაქვს. არის სპეციალური წებო წამწამის, რომელიც რა ვიცი, წერა რო კარგიაო. მეტი არაფერი, ხო, ეს არის წებოს დასასხმელი, რომელიც რომ წამწამებს რო გაიკეთებ, ეხლავე გაჩვენებ. არის ესეთი რაღაცა, რაღაც წებოს დაასხა, მერე ტუკ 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 რაღაცებს იწამ. მოკლედ ძალიან. ეს იყო ჩვენი დღევანდელი unboxing-ი და დაელოგეთ შემდეგში. მადლობა რომ მიყურებთ.